Ben her geçen gün iki ülke arasındaki gel, özellikle rahat halimiz büyükelçimizde yeni görev aldım. Bu vesileyle bir kere daha tekrar etmek istiyorum. Hatırı sayılır bir Gürcistan'a bir yere derilme ki elbette ki დღეს გრძელდება ჩვენი ვიზიტი ანკარაში ქონდა შეხვედრა გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელთან განვიხილეთ რა თქმა უნდა სამხედრო ტექნიკური საკითხები ჩვენი ურთიერთობის ასევე შევეხეთ სამხედრო სტრატეგიულ საკითხებსაც ვისაუბრეთ ჩვენი ურთიერთობის მომავალზე საერთო წრთნებზე ვისაუბრეთ იმაზე თუ რა სახის დახმარებას გაუწევს თურქეთის გაერთიანებული შტაბი საქართველოს ძალიან იმედის მომცემი და ყოველთვის მომცველი იყო ეს შეხვედრა, ასევე ჰქონდა დღეს ასევე შეხვედრა თავდაცვის ინდუსტრიის წარმომადგენლებთან, სადაც განვიხილეთ თანამშრომლობის შესაძლებლობები. მე სასიამოვნოდ განსხვავებული დავრჩი თუ რა მიღწევებს აქვს ადგილი აქაურ სამხედრო ინდუსტრიაში და კონკრეტული ასე ვთქვათ თანამშრომლობის მიმართულებებიც კი აღნიშნეთ უკვე დღეს. Konda ასევე შეხვედრა პარლამენტში თავდაცვის და უშრობის კომიტეტის ხელმძღვანელობასთან გარდა სამხედრო თანამშრომლობისა ვისაუბრეთ ბუნებრივი სტრატეგიულ თანამშრომლობას და პარტნიორობაზე ჩვენ ორ ქვეყანას შორის ვისაუბრეთ სტრატეგიულ პროექტებზე ყარსის ასევე სარკინიგზო პროექტის წარმატებით დასრულების აუცილებლობაზე ვისაუბრეთ ჩვენს ნატოში მისწრაფებებზე და თურქეთი ძალიან მყარად უჭერს მხარს ჩვენს გაერთიანებას ნატოში და ასევე ჩვენ ვფიქრობთ ერთობლივად, როდესაც ვიქნებით ბრიუსელში უკვე მინისტრების დონის შეხვედრაზე ნატოს დაისაბის, იქაც ვისაუბროთ ასევე საქართველოს და ამ რეგიონის ასე თქვა სტრატეგიული ინფრასტრუქტურის გამოყენების შესახებ ნატოსთვის ტრანზიტული ტვირთების გასატარებლად. ასე რომ ეს დღეს იყო ძალიან კარგი შესაბამისი გაგრძელება გუშინდელი პრემიერ-მინისტრის ძალიან წარმატებული ვიზიტის და მინდა გითხრათ, რომ თურქეთ-საქართველოს ურთიერთობების გაღრმავება ძალიან დიდი პოტენციალი აქვს. დღეს ჰქონდა ჩვენ შესაძლებლობა გვენახა და მოგვესმინა შეთავაზებები, რომელიც არა ყველას რამოდენიმე წარმომადგენელს თავდაცვის ინდუსტრიის აქვს. ჩვენ ამ საკითხებს შევისწავლით უახლოეს პერიოდში და შემდეგ თანამშრომლობის გზებს დავსახავთ. მე ჩვენა რამდენიმე კონკრეტული საკითხი ძალიან პერსპექტიულად, მაგრამ ამის დამუშავება ჭირდება.